ბევრმა არ იცის, რომ მსოფლიოს ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი მსახიობი ლეონარდო დიკაპრიო ჰოლივუდის ყველაზე საშიშუბანში გაიზარდა. ბავშვობაში მას ყოველდღე უწევდა ნარკოდილერებისა და ქუჩის ჩხუბების ყურება. 5 წლის ასაკში, როცა მას პარკში თავს დაესხნენ, ლეო მიხვდა, ამ გარემოს თავი უნდა დააღწიოს. მან დედას პირობა მისცა. მე გავხდები მსახიობი და აქედან წაგიყვან. თუმცა გზა წარმატებამდე ნამდვილი ექშენი იყო. სანამ ვარსკვლავი გახდებოდა, ლეომ კასტინგებზე ზედიზედ 100 უარი მიიღო. აგენტები მას თხოვდნენ სახელი შეეცვალა და ლენი უილიამსი გამختارიყო, რადგან ლეონარდო ზედმეტად უცხოურად ჟღერდა. დიკაპრიომ ყველას უარი უთხრა. მისი ცხოვრება მაშინ შეიცვალა, როცა ლეგენდარულმა რობერტ დე ნირომ 1000-ობით ბავშვს შორის სწორედ ის აირჩია. გადასაღებ მოედანზე 15 წლის ლეო იმდენად გაბედული იყო, რომ დე ნიროს პირში უყვიროდა. სწორედ მაშინ მიხვდა ჰოლივუდი, რომ გამოჩნდა ბიჭი, რომელიც არავის და არაფერს უშინდება. დღეს ის არამხოლოდ ოსკაროსანი მსახიობი, არამედ ნამდვილი გმირიცაა. რამდენიმე წლის წინ მან თავისი იახტით შუა ოკეანეში შტორმის დროს დახჯობას გადაარჩინა უცნობი მეზღვაური, რომელიც 11 საათის განმავლობაში წყალში იმყოფებოდა. აი ასეთია რეალური ლეო, მებრძოლი ბავშვობიდან დრემდე.